უკრაინაში ცხოვრება ნამდვილი ჯოჯოხეთია. ამის შესახებ განაცხადეს გაეროს უშიშროების საბჭოს ბრიფინგზე, რომელიც რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრიდან 500 დღის შემდეგ უკრაინის ჰუმანიტარულ კრიზისთან დაკავშირებით მოეწყო. გაეროს ადამიანის უფლებათა დაცვის კომისარმა აღნიშნა ადამიანის უფლებების დარღვევის შემზარავი შემთხვევები, მათ შორისაა ადამიანის სიკვდილამდე მიყვანა, თავისუფლების იძულებით აღკვეთა, ხალხის გაუჩინარება, წამება, არასათანადო მოპყრობა და კონფლიქტთან დაკავშირებული სექსუალური ხასიათის ძალადობა. დღეს რუსეთმა მორიგი სისასტიკე გამოავლინა. ის აღარ მონაწილეობს შავი ზღვის მარცხლეულის ინიციატივაში, მაშინ როცა ამ შეთანხმებამ მსოფლიო სასურსართო ბაზრებზე სტაბილურობა მოიტანა და ფასები შემცირება გამოიწვია. რუსეთმა უარყო კრიტიკა შავი ზღვის მარცხლეულის შეთანხმებიდან გასვლასთან დაკავშირებით და მიანიშნა, რომ ის არ შეუერთდება შეთანხმება, სანამ არ დაკმაყოფილდება რუსეთის მოთხოვნები, რომლებიც მსოფლიო ბაზრებზე რუსული საკვებისა და სასუქის გატანას ითვალისწინებს. რუსეთის ფედერაცია მხოლოდ მაშინ იქნება მზად დაუბრუნდეს შეთანხმებას, როდესაც დასავლეთის დაპირებებისა და გარანტიების ნაცვლად მიიღებს კონკრეტულ შედეგს. დიდი ბრიტანეთი, რომელმაც ივლისში გაეროს უშიშროების საბჭოს პრეზიდენტობა გადმოიბარა, რუსეთის საპასუხოდ 14 ახალი სანქციის დაწესებას გეგმავს. ახალი სანქციები უკრაინის ეროვნული იდენტობის განადგურების მცდელობასა და უკრაინელი ბავშვების რუსეთში იძულებით დეპორტაციას უკავშირდება.